Ракуав эпидемиологта ყურადღების ცენტრში დღეს დადასტურებული შემთხვევებიდან ყველაზე მეტი სწორედ ამ რეგიონს უკავშირდება. გრძელდება მასობრივი თერმოსკრინინგი, გამკაცრებულია კონტროლი. ქვეყნის მასშტაბით გასულ დღეღამეში 12000-მდე ტესტი ჩატარდა, მხოლოდ 10 პაციენტი გამოჯამრთელდა. ვირუსი დაუდასტურდა სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტს, რომელიც საერთო საცხოვრებელში ცხოვრობდა, კონტაქტები იზოლაციაში გადაიყვანეს. მსოფლიოში კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა უკვე 30 მილიონს გადააჭარბა, შეერთებული შტატები კვლავ ლიდერის პოზიციაზეა. Მეორე ადგილზე გავრცელების მასშტაბით ინდოეთი გახლავთ, მესამეზე ბრაზილია. Და მეორე დღეა ეპიდაფეთქების ზონაში იმყოფება და ვითარებას ეცნობა ჯანდაცვის მინისტრი, ასევე დაავადებათა კონტროლის ცენტრის დირექტორი. აქტიურად განიხილება ბინაზე მკურნალობის მეთოდი. პროტოკოლი რამდენიმე დღეში დამტკიცდება და ის პირველად ბათუმში ამოქმედება. Рекордиса და ანტირეკორდების შემდეგ პირველად აჭარაში კორონავირუსის სტატისტიკა მიკლო. დღეს 10-ული შემთხვევით შემცირდა ახალი შემთხვევების ჯამური მაჩვენებელი ქვეყანაშიც. 179 ახალი დაინფიცირებულიდან აჭარაში 126 გამოვლინდა. იმერეთში დაფიქსირდა 16, თბილისში 15, სამეგრელოში 7, მცხეთაში, გურიასა და კახეთში კი 4 ახალი შემთხვევა. სპეციალისტები ამბობენ, რომ მაჩვენებლის ერთდღიანი კლება პროგნოზების გაკეთებისთვის ნაადრევია. Эпидемиолог ძირითადად რომ ადგანს რომ თუ რა ეპიდვითარება არის ქვეყანაში, ესაჭიროება და სულცირო 7 დღიანი კლების ციკლი, ეპიდემიოლოგები ეფექტურად მუშაობენ კონტაქტების დადგენაზე და მიკვლევადობა არის ბევრად უფრო გაუმჯობესებული. Резюме სახით მინდა მოგახსენოთ, რომ ეპიდსიტუაცია ქვეყანაში სრულად კონტროლირებადია, ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ და ეს უნდა იყოს თქვენთან ერთად აუცილებლად, ანუ სახელმწიფო ექიმები და თქვენ საზოგადოება რომ ეპიდსიტუაცია ქვეყანაში კიდევ მეტად არ გავამწვავოთ. აჭარაში ახალი შემთხვევები ბათუმზე, ქედაზე, ქობულეთსა და ხულოზე ნაწილდება. უმრავლესობა კვლავ ბათუმის მაცხოვრებელია. ინფიცირებულებს შორის აღმოჩნდა ხელვაჩაურის მერის მოადგილე, ბათუმის ევექსის მედპერსონალი და ადვოკატები. დაკეტილია პოლიკლინიკა და დისტანციურ მუშაობაზე გადავიდა სასამართლო. Უკვე 500 მეტი საწოლი არის ზოგადად კოვიდის სამართავად. აჩქარებულია პაციენტების ბრუნვა კლინიკებში ახალი პროტოკოლების თანახმად და ყველა ის პირი, რომელიც არის მსუბუქი და უსიმპტომო, ყველა დიაგნოსტიკური კვლევის შემდეგ უკვე ექიმის გადაწყვეტილებით და გადაინაცვლებს კოვიდ კარანტინში. ცნობილი გახდა, რომ აჭარა იქნება პირველი რეგიონი, სადაც ბინაზე მკურნალობა დაინერგება. რამდენიმე დღეში დამტკიცდება პროტოკოლი, რომლის მიხედვით უსიმპტომო პაციენტებს სახლში ოჯახის ექიმები უმკურნალებენ. აჭარის მთავრობა ვარაუდობს, რომ თუ მოქალაქეთა მიმოსვლა შემცირდა, ორ კვირაში აჭარაში ეპიდვითარება დასტაბილურდება. ჩართულია ყველა უწყება და მნიშვნელოვნად ჩვენ ვახდენთ, რომ მივადევნოთ როგორც კონტაქტების გამოვლენას, ასევე ხდებოდეს პაციენტების აქტიური მართვა. რეგიონებში დღეს ახალი კლასტერები არ გამოვლენილა. 72 პაციენტს მკურნაობენ რუხის კლინიკაში, ქუთაისის სამედიცინო სექტორი კი 126 პაციენტის მკურნალობაზეა პასუხისმგებელი. იმერეთში ჯამში 1126 ნიმუში ავიღეთ 24 საათის განმავლობაში, საიდანაც 16 დადებითი კოვიდ ინფიცირებული დაგვიდასტურდა. ეს ადამიანები ძირითადად მაინც დაკავშირებულია 32 სკოლის კლასტერთან. ძალიან კარგია, იმიტომ რომ დაახლოებით 1200 ნიმუშიდან მხოლოდ ერთი დადგინდა დადებითი. ქვეყნის მასშტაბით კორონავირუსის ინფექციით კლინიკაში 1488 პაციენტია მოთავსებული. მედიკოსები ცხრის მდგომარეობას კრიტიკულად მძიმე დაფასებენ. ქვეყნის პირველი ეპიდემიოლოგი ამბობს, რომ ბოლო დღეებში მსუბუქი და ასიმპტომური პაციენტების რაოდენობა მზარდია, თუმცა მზარდია ჩატარებული ტესტებიც და მარაგიც.